შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ტელევიზორი ჩავრთე და იყო ერთი ამბავი ატეხილი. რაზე კაცო? სუხიშვილები კარნეგი ჰოლში გამოვიდენო. პოლი, კარნეგი. ჰა, სუხიშვილებს არ დაესიზმრებათ ჩვენ რო დეზერტირების ბაზარში. აუ, როგორ მაგ. თევზის განყოფილებაში რო ვიცაყვეთ, ფარცა ხო გახსოვს? როგორ არ მახსოვს? რაგადაგა, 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 რაგადაგა. რა სჭამთ? რა სჭამთ? ჩემი დრანწალა. ვინ არის კუჭის მონა? ვინ არის? ვინ? ეს მომდის ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე. ის გზების ტენდერის საქმე უნდა გამოვიდეს. ის თუ გამოვიდა, შვილთაშვილო საქმეს ვაკეთებ. გამარჯობა. მირთვით რა, მირთვით ბატონო. კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ შეძლებულ ოჯახში. ძალიან მიხარია რომ ესეთი შეძლებული ოჯახი სუფრას რო გადავხედე, კაია რა. ხანდახან ღარიბებიც მენატრება სიმართლე გითხრათ. ეს ალბათ იმიტომ რომ რაც თქვენ ახარ მთავრობაში ღარიბები აღარ არიან საერთოდ ქალაქში, ქვეყანაში. ვალიშვილზე ვარ ისე გულნაწყვეტი, კაროჩე მეტი რო არ შეიძლება ასე. ენ ინა დრამას მთელი საქართველო მოატარა, გეიგე. კაი, ინინა დრამამ ახლა არ იცის, მაგრამ თვითონ მაინც ეთქვა ბიჭო, რომ ქვენატკოცაში შევიაროთ ერთიო ბიჭო დვალიშვილს. ქვენატკოცაში რა უნდა და ვი? დეინახე. ანუ არ გვაქვს ჩვენ ღირსშესანიშნაობები მაგის თქმა გინდა ბიჭო. სოფლის გადმოსახვევში სამი ჩასარიცხი აპარატი დგას სხვადასხვა ბანკში. შენ იქნები ალ პაჩინო. აი, ქალი ზურნელი. ეს, всё. აი ეს ვინ არის? ეს ლეონარდო დიკაპრიოა. აი, უღურეთ, უღურეთ. უღურეთ. ეს კი, ეს მომენტი კი, ნამდვილად დამაჯერებელია. ვიდეო ბლოგი უნდა გადავიღო ბიჭო და დავდვა Facebook-ზე. რომელი გადაიღო? ბლოგი. რას იღებ მერე, რა იღებ? რას იღებ და ხალხს უნდა ვასწავლო რა ფერმა ვწველო ძროხა, ისე რომ კუდი არ მოგვარტყას ამ მოწველვის დროს და უნდა დავდო Facebook-ზე, რაცხა მონეტიზაცია არის ჩართულიო და იქნება დამიწეროს ერთი ორი ისე კაპიკი. რა თამუნა ლეკვეიშვილი რო დევს რაღაცეებს, მე რატო არ უნდა დავდო? შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.